ხან კონგიაო, ხან პლეიბოის გოგონაო, ხან მოდელიო, ხან ისო, ხან ესო. მოკლედ ჩორენა ბეგაშვილის სოციალურ პროფესიული სტატუსების კვლევაში სრულიად საქართველო ჯერ კიდევ იმ დღიდან ჩაერთო, რაც ეს უკანასკნელი პირველად ეკრანზე გამოჩნდა. მოდით ყველაფერზე გულახდილოდ ვისაუბროთ და ჩამოვყალიბდეთ. მიმზიდველი გოგონა რამოდენიმე პლასტიკური ოპერაციით, პროფესიით და მოწოდებით მსახიობი, ამჟამად ტელეწამყვანი. ყავს არაჩვეულებრივი ქალიშვილი ევა, რომელიც ყველაზე მეტად უყვარს და ორი ოთხფეხა მეგობარი. იღებენ ფილმებში, სარეკლამო რგოლებში, სხვადასხვა ჟურნალებისთვის და არა მარტო საქართველოში. ბოლო დროს კი ერთ-ერთი ტელეგადაცემის წამყვანად გვევლინება. მოკლედ ეს შორენა ბეგაშვილია და ქართული შოუბიზის სექს სიმბოლო ამჯერად იუბილარია. რატომ იღებს ეს ფოტოგრაფი? ნეტა ვიცი ფოტოგრაფია, ვიცად. იცი რა არის, ყოველთვის მიყვარდა ჩემი დაბადების დღის გადახდა. რა ვიცი, შემიყვარდა უფრო სწორად, ყოველთვის ამიყვარდა. არ ვიცი, მიყვარს, ესე გამოდის. მინდა რომ ჩემი საყვარელი ადამიანები მყავდეს ყოველთვის გვერდზე და რაიმე კარგი გაუკეთო მათ. მინდა და უბრალოდ ლამაზად გამიფორმებინა და ყოფილიყო ყუდრო გარემო. ამიტომ არის რაღაც მოწყვეტილი ადგილი. წლისგან განსხვავებით შორენამ წელს დაბადების დღის აღნიშვნა ახლო მეგობრების სტრესში გადაწყვიტა, როგორც თავად ამბობს, გაიზარდა და დაღვინდა. ასე რომ ბიდეი ფართი ოჯახურ შეკრებას უფრო ჰგავდა, თუმცა მსახიობის შანელის თეთრ მაკაბამ და ტერასის მორთულობამ შეკრებილი სტუმრები საკმაოდ დაგვაბნია. რაღაც მახსოვს რომ სუპირა ცხოვრებაზე ხდება, რომ ხან ხოვდება, ხან ის არის, ხან რაღაცა, ანუ ბანალური ჭორები პირო ცხოვრებაზე. მე ძალიან გამიხარდება ერთ ჩვენიერ დღეს გავიგო. ჭორი არა, სიმართლე რომ ვიღაცაი ოლიგარხის ცოლი გახდა. მე გონა რომ გათხოვდა, იმიტომ რომ ისე თეთრებში აქვს მოწყობილი თავის დაბადების. ხო, ესეთი გრანდიოზური და ლამაზად გაფორმებული დაბადების დღე ძალიან დიდი ხანი არ მინახავს და რა ვიცი. არ თხოვდება ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. სრული ბედნიერებისთვის კი გვერდით ქალიშვილი ევა სჭირდება. ჩვენ შევეცადეთ მსახიობისგან საოცნებო დაბადების დღის საჩუქარი გაგვეგო. პასუხად კი ყველაზე სენტიმენტალური წინადადება მივიღეთ. ერთი დაბადების დღის საჩუქარი, რომელიც არის შენ თანატრელი. იყოს ჩემი და აქ. ჩემი და არ არის საქართველოში და მინდა რომ იყოს ახლა ჩემ გვერდზე. გიყურდათ არა? არც თეთრ რაშზე ამხედრებულ პრინცზე ოცნებობს და არც შავ ავტომობილზე მომჭდარ ბიზნესმენზე. ისეთივე უბრალოა როგორც ყველა და ამას ხშირად მისი მეგობრები ხას უსვამენ. ჩემი აზრით შორენა არის პირველ რიგში მსახიობი, იმიტომ რომ განათლება აქვს სამსახიობო და მე გავიცანი პირველად კინოში. ეხლა მოიცა დავფიქრდე. არა, შეიძლება გადაცემაშიც კი, მაგრამ მაინც უფრო მგონია რომ მსახიობია ჩემთვის, მაგრამ პირველ რიგში არის ძალიან ლამაზი ქალი, რომლის სილამაზეც ყოველთვის კარგ ხასიათზე მაყენებს. მე გავიცანი ბაკის თეატრალურ სარდაფში, ჩვენ ერთად მოვხდით ლევან წულაძის და ოთარე გადის სახელოსნოში, სადაც წელიწადზე მეტი ვიმუშავეთ. ლამაზი, ნიჭიერი, ჭკვიანი, პოპულარული და რა ვიცი, ძალიან ბევრი წარმატება ხდება მის ცხოვრებაში და მაქედან გამომდინარე ხალხი ალბათ მაგიტომ ჭორაობს სამწუხაროდ. რა ვქნათ? Ну ეს არის პირველ რიგში მათი პრობლემა და არანაირად არ არის შორენას პრობლემა. პირველ რიგში შორენას მთავარი თვისება რაც არის ჩემთვის, რო არის ძალიან კეთილი, ძალიან უბოროტო, არასოდეს არავის არ ჭორაობს და ხოლო თავისი ცხოვრება აინტერესებს და სხვისი ცხოვრებით არ ცხოვრობს და ეს არის მისი ყველაზე მთავარი ღირსება. ცოტა შორიდან ვიც არის, რომ შეიძლება ესეთი იმიჯი აქვს. არასწორი, არ როცა არის ნო ადამიანს და შემდეგ მახსოვს ყველა იძახე უირეს როგორი კარგი გოგო ყოფილა ძალიან. ესეთი ზომიერი, მორიდებული, კულტურული, აი ბევრი ძალიან კარგი თვისება აქვს და
მინდა უსურო ყველაფერი კარგი სიკეთე პირველში ჯანმრთელობა ყველაზე მეტად შვილი უყვარს სწორედ მისთვის აღწევს იმ მწვერვალებს რომლებიც წინ ქართულ შოუბიზში და სატელევიზიო სივრცეში ხვდება თქვენი ოჯახის ორი წევრი რატო არ წამოიყვანეთ დაბადების დღეზე იმიტომ რომ მიშინიერ ვაკარ დაიკარ დიდი ადგილია და იარონან რავია დაიკარგონ და მიმი ვაფშე ყოფატა დაიკარგება და ვერ დავინახოთ იმას აგვიმხელ რა გინდა რო აჩუქო? არ ვიცი, ბიჟუტერია მიდავაჩქო. უყვარს სამკაულები? კი, ძალიან. აი, უფრო როგორ რაღაცები უყვარს ყელსაბამები, საყურეები? რავი, ორივე უყვარს, ყოველთვის უყვარს ძალიან. ხოდ რავი, ყელსაბამს აჩქე, მას საყურეს. მიუხედავად მისი გულახდილობისა ხშირად ბევრი სასაცილო ან არც ისე სასაცილო ჭორის მსხვერპლი ხდება. მეგობრები ხუმრობენ, რომ ვინ შორენაზე ჭორაობს, მისი უბრალოდ შურთ. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გამიგია ჭორი არ მიყვირს ნამდვილად მე მაგრამ შორენასთან დაკავშირებით ალბათ ვერც ჩამოვთვლი იმდენია ყოველს მინდა უთხარო ეს წვილია ყველაფერი მართლა ძალიან კარგი გოგო შორენ აი მართლა დადებითი ადამიანია და მის გაიცნობს ყველას ძალიან უყვარდება ჭორი მაინც არის ჭორი და ამას არაფერი საერთო არ აქვს რეალობასთან აი ძალიან უშუალო ძალიან თბილი ძალიან თავმდაბალი და ძალიან კარგი ადამიანი და ამიტომ ესეც კიდე მის სილამაზეს დიდ ხიბს სცენს ჩვენის მხრივ დავძენთ რომ არც წერვა არც ბროტი და მით უმეტეს არც ანგარებიანი ის უბრალოდ ქართული შოუბიზის სექს სიმბოლოა რომელსაც ჭორმართალი და დაბადების დღეზე დაუპატიჟებელი სტუმრები კიდევ დიდი ხანი აქვს გარანტირებული თუმცა მთავარი ისაა რომ მისი ცხოვრება ბოლო დროს ისე მიდის როგორც თავად უნდა მიყვარხარ ყველაზე მეტად